მოგესალმებით, ტელემაყურებლებო, ეს არის გადაცემა მომავალი თაობა, ტელევიზია კვირიკეს პროექტი და მე ვარ მისი წამყვანი ანა ვახტანგაძე. დღევანდელი ჩვენი თემა არის გადადახის ასაკი და მისი პროცესი. ჩვენი სტუმრები არიან ნინო ოდიშელიძე, ივანე ყიფიანი, მარიტა ბიბილაშვილი და ანა ტალახაძე. Ძალიან კარგად ვიცით, რომ გადატეხის ასაკი არის ძალიან რთული პროცესი. ზოგიერთი გადის ძალიან ადვილად, ზოგიერთი შედარებით რთულად. და როგორ შეგიძლიათ დახასიათოთ იგი და რა სირთულეებს შეიძლება წავაწყდეთ ამ დროს? ბაკო? გადატეხის ასაკი არის პერიოდი, მე პირველ რიგში მივესალმები ტევე კვირიკეს მაყურებლებს. გადატეხის ასაკი არის ის პერიოდი, როდესაც ადამიანი არის გაურკვეველ მდგომარეობაში. გონებრივად ასე ვთქვათ, მას უნდა ყავდეს ისეთი ადამიანი გვერდით, რომელიც დააყენებს სწორ გზაზე, რადგანაც გარდატეხის ასაკის პერიოდში ხდება გზიდან აცდენა და შეიძლება მოხდეს საერთოდ ადამიანი დაიღუპოს. სწორედ ამიტომ საჭიროა, რომ გარდატეხის ასაკის პერიოდში ყავდეს ადამიანის გვერდით ის მეგზური, რომელიც მისცემს მას სწორ მიმართულებას. და საერთოდ თვითონ გარდატეხის ასაკი, ჩემი აზრით, ადვილი გადასატანი იქნება თუ ფსიქოლოგიურად გრადა იქნება ადამიანი. ძალიან დიდი მადლობა, ნინო. ჩემი აზრით, მოზარდებში მომძლავრებულია აგრესია. ამ აგრესიასთან განკლავება მათ ძალიან უჭირთ. ამიტომ მათ ვაკოს დავათანხმები, რომ აუცილებელია მათ გვერდზე ყავთ ადამიანი, რომელიც ხელშეუწყობთ ეს მძიმე პერიოდი გადალახო. ჩემი აზრით, ყველაზე რთული პერიოდი მოზარდებში მიიჩნევა როგორც გარდატეხის ასაკი. ამ დროს ადამიანში ხდება ძალიან დიდი ცვლილებები. ეს არის შევა ჩავთავოთ ევოლუცია ადამიანში, რომელიც ახდენს თვითრეალიზაციას და ამ დროს არის საჭირო ის თვისებები და ის ქცევები ჩამოუყალიბდეს სწორად და რა თქმა უნდა ამაში ყოველთვის უნდა მიიღოს მონაწილეობა სხვა პირებმა, რომ სწორი გზის არჩევაში დავეხმაროთ. გარდატეხის ასაკი არის პერიოდი ადამიანის ცხოვრებაში, როდესაც ხდება მის პიროვნული ჩამოყალიბება, იცვლება არამარტო შინაგანად, არამედ გარეგნულადაც. არის ბევრი პრობლემა, არის აგრესია და მთავარია, რომ ყველა დაუდგეს ამ მხარში, საზოგადოებაც და მშობელიც და დააყენონ სწორ გზაზე. აი, თქვენ ნახსენეთ დამხმარე პირები, მშობლები, ახლობლები და ფსიქოლოგებიც ამას ეთანხმებიან, რომ აუცილებლად ვიღაცა უნდა დაეხმაროს ამ პერიოდში მოზარდსა. აი, როგორ მიგაჩნიათ, მშობელი რამხელა როლს ასრულებს ამ დროს? შობელი საერთოდ დიდ როლს ასრულებს ამ შემთხვევაში ბავშვთან მიმართებაში, მაგრამ ზოგიერთები მიმართავენ ფსიქოლოგებს, იმიტომ რომ უჭირთ მათთან ურთიერთობა, ვერ უგებენ, თქვათ, ეს დამოკიდებულება უკვე ჩნდება ისეთი რამ, რომ ისინი ვერ უგებენ ერთმანეთს, ანუ შობელი ვერ შედის იმის მდგომარეობაში და მის გრძნობებზე და მის ქცევებზე აგრესიით პასუხობს, რაც ყოველთვის კონფლიქტის საგანი ხდება. ფსიქოლოგი, რა თქმა უნდა, არ არის მისაღები ჩემი აზრით, ნაწილობრივ, იმიტომ რომ ფსიქოლოგი არის უცხო ადამიანი ფაქტიურად შვილისთვის, შვილს ზრდის დედა და აუცილებელია, რომ შობელი იყოს ახლოს შვილთან და ყველაზე მეტად, როცა დასჭირდება, მის გვერდით იყოს და დაეხმაროს შვილს მშობლის გარდა. არ მგონია ვინმე იმდენად გაუგოს, რამდენად მშობელს ესმის. მაგრამ არსებობენ მშობლები, რომლებსაც რთული ცხოვრება აქვთ გამოვლილი, არ აქვთ იმის ნებისყოფა და ნერვები, ასე ვთქვათ, რომ შვილს გაუგონ და ამიტომ ნაწილობრივ გააჩნია მშობელსაც ზოგისთვის მისაღებია, რომ ფსიქოლოგი დაეხმაროს და კარგია და უკეთესია ბავშვისთვის, მაგრამ ბევრისთვის მნიშვნელოვანია თავის შვილი აღზარდოს თვითონ. აკათხა. შობლების როლი არის შეუფასებელი, რა თქმა უნდა, ბავშვის ცხოვრებაში, მაგრამ გადაცემამდე საუბრობდით ჩვენ და თითქოს მაშინ თქვი, რომ ფსიქოლოგის როლი ნაკლებად იყო მნიშვნელოვანი, მაგრამ ახლა რომ დაუფიქრდი, ჩემი აზრით ფსიქოლოგის როლი დიდია იმ გაგებით, რომ როდესაც მართლა ვერ უგებს ადამიანს, შეიძლება იყოს რაღაც ისეთი პრობლემა, რომელიც მე შობელს ვერ უთხრა და შემდეგ ვიღაც სხვა ადამიანს გული გაუხსნა. ნუ ამ ეტაპზე მე ესეთი პრობლემა ნამდვილად არ მაქვს, ანუ შემიძლია ნებისმიერ თემაზე ვესაუბრო ჩემ შობელს და სწორედ ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ის ადამიანები, ის ბავშვები, რომლებიც არიან ჩაკეტილი გარდატეხის ასაკში, ჯობია მივიდნენ მართლა ფსიქოლოგთან, რომელთანაც გაუხსნიან გულს და ეტყვიან იმ და ფსიქოლოგი, რა თქმა უნდა, დაეხმარება მათ ამ პრობლემების მოგვარებაში. მე ასე ვფიქრობ. მეც გეთახმები, იმიტომ რომ ფსიქოლოგი გვეხმარება, ვიპოვეთ ჩვენი თავი, იმიტომ რადიკალურად ვიხსნებით მასთან და ბოლომდე გვაძლევს საშუალებას, რომ გავიხსნათ ფსიქოლოგთან და მერე ვიპოვეთ ჩვენს გარემოში ჩვენი საკუთარი ადგილი. ნინო, თქვენი აზრები? ჩემი აზრით, შობელი ძალიან დიდ როლს ასრულებს ბავშვის ჩამოყალიბებაში. მან უმნიშვნელოვანესი როლი უნდა მიიღოს მის როგორც პიროვნებად განვითარებაში.
ასევე უნდა დაეხმაროს მას მნიშვნელოვანი რთული საკითხების გადაწყვეტაში. მაგრამ ძალიან ხშირია, როდესაც მშობელი იგივე ცხოვრების გამო არის აგრესიული ბავშვის მიმართ და ვერ ახერხებს მას ისე გაუგოს, როგორც საჭიროა. ამიტომ ჩემი აზრითაც აუცილებელია, რომ ფსიქოლოგმა მნიშვნელოვანი როლი შეასრულოს ამ დროს ბავშვის ცხოვრებაში. უმდა ერთ დავამატეთ, თუ შეიძლება, როგორც იტყვიან, ბავშვი ოჯახში სარკეაო, შეიძლება იყოს ოჯახში ისეთი აგრესიული მდგომარეობა შექმნილი, რომელიც ბავშვმა არსებობს ისეთი ადამიანი, არსებობენ ისეთი ადამიანები, რომლებიც ოჯახში მომხდარ ამბავს, შემდეგ არავის არ გააგებინებენ გარეთ და არიან გარეთ ხიარულები, მაგრამ ოჯახში შეიძლება ქონდეთ მათ კონფლიქტი. მაგრამ არსებობენ ისეთი ბავშვები, რომლებიც ვერ ძლებენ ყოველ შემთხვევაში ამ კომპლექსს და შემდეგ საკუთარი პრობლემები გადმოაქვს საზოგადოებაში და საზოგადოებაც პრობლემური ხდება შემდეგ ამ პრობლემის მიმართ. და სწორედაც საზოგადოებით ძალიან პოპულარული ეს ფსიქოლოგიის ინსტიტუტი, იმიტომ რომ ყველა სჭირდება თავისი მიდგომა, ხშირად თვითონ მშობელი ვერ პაულობს ამას. და ამიტომ თვითონ მშობელს მიყავს ბავშვი ფსიქოლოგთან, რათა ფსიქოლოგმა ის უფრო გახსნას. და აი თქვენი აზრით, ამდენად დიდი სხვაობა ბიჭისა და გოგოს გადატეხის პერიოდში არის, იმიტომ რომ აი სწორედ არის რაღაც ნიუანსები, რაც მართლა ერთნაირია, მაგრამ არის ისეთი რაღაცები, რაც სულიად სხვადასხვა არის და მშობელს სხვანაირი მიდგომა უნდა იპოვოს. მინდა ბიჭიდან დაიწყო, მაინც ისე ცოტა ბიჭს ყველაზე რთულად გადააქვს ეს პერიოდი. სიმართლე გითხრა, ანა, გარდატეხის ასაკის პერიოდი ნამდვილად არ გადამიტანია რთულად, იმიტომ რომ არ შეგვქმნია პრობლემა არანაირი საზოგადოებასთან ურთიერთობაში. ოჯახიდანაც ქონდა ხელი შეწყობა, რადგანაც ოჯახი არის, როგორც წეგან თქვი, ბავშვი არის ოჯახის სარკე და ოჯახმა ისე უნდა გაგზარდოს და შეგიქმნას პირობები, შეიძლება ზოგს არ აქვს, მაგრამ ამ შემთხვევაში მე არანაირი პრობლემა არ შეგვქმნია გარდატეხის ასაკში და იმ ადამიანებს, რომლებსაც ახლა აქვთ გარდატეხის ასაკის პერიოდი, ურჩევ რომ იყონ ფსიქოლოგიურად მდგრადები, მათ მშობლებს ურჩევ, რა თქმა უნდა, რომ იყონ თავის ბავშვები მომამზადოთ ფსიქოლოგიურად მდგრად პიროვნებებად ჩამოაყალიბონ, რადგანაც ბავშვმა გაუძლონ ამ გარდატეხის ასაკის პერიოდს და შემდგომში მომავალში არ ქონდეთ მათ პრობლემები მომავალ ცხოვრებაში და საერთოდ საზოგადოებასთან ურთიერთობაში, რადგანაც საზოგადოებასთან ურთიერთობა ყველაზე მნიშვნელოვანია ალბათ ჩვენს ცხოვრებაში და გარდატეხის ასაკის პერიოდში თუ ვერ შევძელით ჩვენ ამ ურთიერთობის დამყარება, შემდეგ უკვე ძალიან გაგუჭირდება, მე ასე ვფიქრობ. პირველად ყოველსა მინდა ვთქვა, რომ ბიჭები და გოგოები განსხვავებულად განიცდიან გარდატეხის ასაკს. გოგოები უფრო ადრე ყალიბდებიან, უფრო დინჯები არიან. ბიჭები უფრო მტკივნეულად განიცდიან ყველაფერს და შესაბამისად უფრო აგრესიულებიც არიან. ძალიან მნიშვნელოვანია ამ ძიმე პერიოდში მოზარდი კითხულობდეს, დაიწყოს კითხვა და გაიტაცოს სტიგმა, რათა რადგან წიგნი გვაძლევს ძალიან მნიშვნელოვან ცხოვრებისეულ გამოცდილებას, რომელიც შემდეგ გვეხმარება ცოტ-ცოტა ნელა-ნელა დავძლიოთ ის პრობლემები, რაც გტკივა და გვაწუხებს. ნინა შეიძლება შევიკე ფოლიო. კი ბატონო. ნინა დავითანხმები, იმიტომ რომ ნაწილობრივ ვითანხმები, მაგრამ არ დავითანხმები, იმიტომ რომ ეს 13-14 წლის ასაკი მაინც ისეთი ასაკია, თუ თვითონ არ უნდა კითხვა დავიწყოთ, ესეთი ადვილი არ არის, იმიტომ რომ ყველა, აი ყველა ადამიანს აქვს 13-14 წლის ასაკში პროტესტის გრძნობა, რაც არ უნდა უთხრას მშობელმა, რომ მიდი, აი მშობელმა რომ უთხრას, რომ დაიწყე კითხვა. საპირისპიროს გაარჩევს. ადამიანი პაციფისტი ხდება ამ დროს. ხო, არ დაიწყებს კითხვას და რაც შეეხება ბარემ თემასაც შევეხები, რომ ანუ გოგოს და ბიჭის ასაკი, გარდატეხის ასაკი კი განსხვავდება. არ აქვს ჩემი აზრით მნიშვნელობა გოგოს და ბიჭს, იმიტომ რომ ადამიანია მაინც, ასაკი ერთია, რა თქმა უნდა ბიჭი სხვანაირად განიცდის. ბიჭი სხვანაირად განიცდის, გოგო სხვანაირად განიცდის, მაგრამ თავარია თვით რეალიზაცია, აი ადამიანი იყოს შინაგანად მტკიცე და ჩემი აზრით ეს ბიჭს უფრო უნდა ქონდეს ამის ძალა, იმიტომ რომ კი ამბობენ რომ ქალი ბევრად ძლიერია ვიდრე კაცი, მაგრამ მაინც ვფიქრობ რომ ბიჭი უფრო ადვილად გადაიტანს. მოზარდმა უნდა იპოვოს თავისი გარემო, სადაც შეძლებს თავისი საშუალებების გამოვლენას და ჩამოუყალიბდება ისეთი თვისებები და ისეთი ქცევები, რომელიც თქვათ დამახასიათებელი იქნება მისთვის, ანუ კარგი თვისებები უნდა ჩამოუყალიბდეს. იმიტომ რომ ჩემში იყო ეს ცვლილებები ჩემ ხასიათებთან და თვისებებთან მიმართებაში, იმიტომ რომ ანუ მომენტი, განსაზღვრული მომენტი ძალიან კარგ ხასიათზე ვიყავი, მაგრამ მოვიდოდა ისეთი დრო, როცა რადიკალურად იცვლებოდა ჩემი ხასიათი, თქვათ და კიდე შემეცვალა ანუ ჩემი თვალსაზრისი შეიცვალა სხვადასხვა საკითხებთან მიმართებაში. ძალიან ისეთი ვიყავი, ყველაფერთან, ყველაფრის მიმართ რაღაც ჩემი აზრი მქონდა, ყოველთვის ჩხუბობდი დედაჩემთან ერთად და ამ დროს
ყველაზე მთავარი რაცა უნდა იყოს მშობელი შეცგვეთ. მოდი. ეს რამე მინდა ვთქვა. აი მინდა ვთქვას და შემდეგ დავამატო. მარტას მინდა გავცე პასუხი რომ ციგნებს მართალია 12-13 წლის ბავშვი ვერ აიღებს თავისი ნებით ხელში და ვერ წაიკითხავს, მაგრამ არიან ადამიანები, რომელსაც შეუძლიათ შეუქმნან ის პირობები, რომ ბავშვი მივიდეს იმდენამდე, რომ დაიწყოს ციგნის კითხვა. მე არასდროს არ მიყვარდა ციგნის კითხვა, მაგრამ მოხდის ეს საზოგადოებაში, სადაც კითხულობენ ციგს, მიჩეული არიან ციგნის გარჩევას. შეუძლიათ გამოიტანო მნიშვნელოვანი ინფორმაცია აქედან. მე დამაინტერესა ციგნი. მე შევძელი ჩემი მეგობრებით და ჩამერთო ამ საქმეში და მათ გაუწიე. მნიშვნელოვანი და მაშინ ასე ხომ მაგრამ შუბიდანვე უნდა დაიწყო ციგნი. აა უნდა ჩემას იმისთვის შევიტრიბეთ რომ ჭირდება ადამიანი რომელიც ასე ვთქვათ დაგეხმარება რომ აიღო ციგნი. 13 წლის ასაკში 13-14 წლის ასაკში ნუ 12-დან 15 წლამდეა გადატეხის ასაკი ყველა გოგოშიც და ბიჭიც და ნუ ზოგს დიდხანს უგრძელდება მაგრამ ზოგი უფრო გვიან ასაკში იწყებს და მე 30 წლის ასაკში ანუ მე იმას ვამბობ რომ ციგნი თუ ბავშვობიდან არ გიყვარს აზრი არ აქვს ამ რამოდენიმე წელიწადში მარტო იმიტომ რომ დეპრესია და რაღაც გადაიტანა მაშინ რამოდენიმე ბავშვიდან არის ერთი, ანუ სხვადასხვა მიმართულებები აქვს, სხვადასხვა თავის თავში უნარი რომ ამ ბავშვს ჩაუნერგოს ის, რომ სხვა ბავშვებს მისცეს კარგი მაგალითი, რომ ისწავლ და იწყონ კითხვა. მოდი, ეს ჩვენ არის გადაცემაში, იმისთვის შევიკრიბეთ, რომ გამო მიდანო გადავუხოთ მაგას და მინდა რომ ბარემ შევაჯამოთ ერთიანად, რომ ანუ ყოველს გაგვიული ეს პერიოდი, ზოგი ახლაც გადის და რარჩევებს მისცემ. მაგალითად მე მეგონა გადადეხის ასაკში, რომ ხელის მტევნები მქონდა და ნუ რა დიდი ხელი მე მაქვს, მაგრამ მქონდა ეს პრობლემა და არ ამჟღავნებდი ამას და არავინ არ დამხმარებია. თქვენ არჩევას მისცემ და როგორ უნდა გავმკლავდეს თვითონ მოზარდი ამ ყველაფერს? რა პოზიცია უნდა დაიჭიროს? სად უნდა ეძებოს შვება, ასე რომ ვთქვა? თვითონ უნდა მოერიოს თავის თავს პირველ რიგში. ანუ შობელმა უნდა დააკვირდეს ეს ფაქტორი, რომ ძირითადი როლი კიდევ შობელს და იგლივ ყოფ გარემოს მიუძღვის ბავშვის ჩამოყალიბებაში, ასე რომ ვთქვათ, თვით რეალიზაცია უნდა იპოვოს საკუთარ თავში. რაც ძალიან დაეხმარება. უნდა ისწავლოს საკუთარი თავის პატივისცემა, უნდა ჩაანერგოს საკუთარ თავს, რომ ის არ არის, ის განსაკუთრებულია, ის ნიჭიერია. და ის ვიქნებ თუ შეფასებ და დაუქვეით ეს არის ეს რაფა უნდა ყოლოს რაც თავარია თვით რეალიზაცია რა თქმა უნდა ძლიერი უნდა იყოს პიროვნულად ადამიანი რომ გამკლავდეს ამ ასაკს და არ უნდა იყოს აგრესიული და ვინც დახმარება შეეცდება არ უნდა იყოს იმის წინა უნდა გასა თქვა და საპირისპირო თუ ხალხ შაბალმათ არ უნდა მისცეს ზედმეტი განქანება იმიტომ რომ ძალიანში რა ჩაცდომებსაც უშვებს და უნდა მისცეს თავისუფლება მაგრამ არც იმ დონემდე რომ ცუდი შედეგები მოგა. გარკვეული დოზით ყველა. სულ რაღაც 2 წუთს ვითხოვ თქვენ გამადილოსნებო, პირველ რიგში წინა თემას დაუბრუნდები და 20-ს შემდეგ პატარა დასკვნასაც გავაკეთებ. მოკლედ, რა თქმა უნდა, მე ვფიქრობ, რომ 13-14 წლის ასაკში ციგნის კითხვაზე იყო საუბარი. ეს უნდა დაიწყოს 6-5-6 წლის ასაკიდან ბავშვმა პატარ-პატარა ციგნების კითხვა. ეს რა თქმა უნდა ოჯახიდან მომდინარეობს და ჩემი აზრით, გარდატეხის ასაკში შვებას ვერ იპოვნი, იმიტომ რომ გარდატეხის ასაკი არის ისეთი ასაკი, როდესაც გაქვს სულ ბრძოლა შენ თავთან და ხდები თითქოს შენ თავში ჩაკეტილი. და სწორედ ამიტომა უნდა ვიყოთ გახსნილი ადამიანები. ხშირად უნდა მოусმინოთ ჩემი აზრით მუსიკას, რაც გარდატეხის ასაკში მე ძალიან გამიყარა. რა თქმა უნდა, შეიძლება ახლა ისე გამოვიდეს, მაგრამ ის რაც ადამიანს სიამოვნებს, შეიძლება იმას მოусმინოს და რაც თავი არ უნდა დამახინჯდეს ადამიანის სულიერი ფსიქიკა გარდატეხის ასაკში, თორე შვება შეიძლება მთელი ცხოვრება იყოს და ვერ იპოვოს ადამიანმა. და სწორედ ამიტომ ვიძახ, გარდატეხის ასაკი არის პრობლემა, რომელიც უნდა მოგვარდეს და გადაიჭიროს და არა ის შვება, რომელიც რა ვიპოვოთ. ძალიან დიდი მადლობა მოგზანებისთვის. სამწუხაროდ ჩვენი გადაცემა დასასრულს უახლოვდება. დიდი მადლობა დისკუსიისთვის, საინტერესო საუბრისთვის და მე თქვენ გემშვიდობებით შემდეგ შეხვედრამდე. ეს იყო გადაცემა მომავალი თაობა ტელევიზია კვირიკას პროექტი და მე ანა ვახტანგაძე მისი წამყვანი. ნახვამდის. ნახვამდის.